საერთოდ ორი ადამიანის ჩხუბი, მით უმეტეს ქართველების. ერთმანეთს უნდა აი როგორ ვეძებდეთ, იცი, აი ყველა ქართველი ძმა და და არის. და დაძმის სიყვარული არის არა ჩემი ნება-სურვილით, არამედ ვალდებულებით. რამე ხო არ მეშლება. ოჯახის წევრი ნება-სურვილითაც გიყვარს, მაგას აჯობია, მაგრამ თუ აურია ოჯახის წევრმა, ვალდებულებით სიყვარული მაინც ხო გაქვს. ჩვენ ერთმანეთისადმი სიყვარულის ვალდებულება გაგვაჩნია. რაც შეეხება ნათელმირონობას, ეს კონკრეტული შემთხვევაა, მაგრამ თქვენ ისედაც ნათელმირონები არა ხართ, ერთი ბარძიმ, გესმით, ერთი სისხლით იკვებებით. ერთი სისხლით, ქრისტეს სისხლით იკვებებით. ამაზე ახლა ნათესაობა არ არსებობს. ამიტომ შერიგდით, გიყვარდეთ ერთმანეთი უპირობოდ, ერთმანეთს აპატიეთ უპირობოდ, ერთმანეთის უძლურებანი იტვირთეთ, აი, რაღა შორს მივდივარ. დღეს ნახეთ, აი დღეს აღმოვიკითხეთ. ჩვენ მრავალნი ერთი სხეული ვართ ქრისტეში. დღეს წაიკითხა ეს სამოციქულო. მრავალი სხეული ვართ ქრისტეში, ხოლო ცალ-ცალკე ერთმანეთის ნაწილები ვართ. დაე უორგულო იყოს სიყვარული, განაშორეთ ბოროტს, მიახლეთ კეთილს, ძმური სიყვარულით გიყვარდეთ ერთმანეთი, ერთმანეთს ასწრებდით ურთიერთპატივისცემას, გულმოდგინებანუ დაგზარდებათ და მერე სულით დუღარანი იყვენით, ჰმონებდით უფალს, გიხაროდნენ იმედით, მომთმენი იყავით ჭირში, ხოლო ლოცვაში მოუღლელნი. აჰა. აი ეგრე უნდა იცხოვრო და ყველაფერი კარგად იქნება..